არსებობს ქალაქური მუსიკა. Арсебопс попи. Роки. Арсебопс чкареби да русулеби. Да რა თქმა უნდა ჯაზი. Უკანასკნელი გამოკვეთილად და გამოთქმით იმიტომ, რომ სეზონობა სწორედ ნიუ ორლეანული ჯაზის სულითაა ასავსე. Mardi Gras თბილისური ფესტივალი პირველადვე დიდი წარმატებით მიმდინარეობს და თუ ხელი შემშლილ ფაქტორებს არ ჩავთვლით, ეს უკანასკნელი ტრადიციად დამკვიდრების პრეტენდენტია. Винайдан, ყველაფერი გვაქვს ნიუ-ორლეანული, ნიუ-ორლეანის სამზარეულო სული არის პრინციპში აქ ნიუ-ორლეანული, ზაზა ყავს ნიუ-ორლეანიდან. და აი ამიტომ ზუსტად ამ პერიოდში თებერვალში ტარდება ნიუ-ორლეანში ეს დიდი ფესტივალი მარდიგრა. მომავალ წელს ვფიქრობთ, რომ გავაფართოვოთ ჩვენი მარდიგრას ფესტივალი, იქიდანაც მოვიწვიოთ ნიუ-ორლეანიდანაც მუსიკოსები, ჩვენი მუსიკოსებიც გაუშვათ და დაესტრონიკ და ეს სწორედ აი ამ თემაზე უკვე ძალიან აქტიურად ვიწყებთ მუშაობას. Ძველი ლოკაციის შემდეგ რესტორან სალონმა ზაზანოვამ რუსთაველზე ლაღიძის ქუჩაზე გადმოინაცვლა. გადმოინაცვლა ცოტა ხმა დაბალი ნათქვამია. პირდაპირ ზარზე იმით გადმოვიდა და ნიუ-ორლეანული ტრადიციის დანერგვაც დაიწყო. ახალ ორლეანში არა ვარ საფუძვლიანად ნამყოფი, მაგრამ 20 წელი ამ მუსიკას ვასრულებ და ამიტომ ვთვლი, რომ იმ ადგილის ნაწილი ვარ და რამოდენიმე წლის წინ აქ იყო სხვადასხვა პროექტი, ახალი ორლეანის კვირეული, სადაც მივიღე მონაწილეობა ადგილობრივ მუსიკოსებთან ერთად და ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, მინდა გითხრათ, იყო ჯგუფი ჩამოსული, იყო ლუიზიანური სამზარეულოს პრეზენტაცია, სადაც ეს მუსიკა კეთდებოდა, იყო კონცერტი ძველ ფილარმონიაში, ასე რომ ეს გამოცდილება არის ძალიან სასიამოვნო, ეს არის ადგილი, სადაც ყოფილი დაიწყო. Марина Салукодзис და ზაზა მარჯანიშვილის მშობლიური კერა რამოდენიმე დღის განმავლობაში ქართულ მუსიკოს შემსრულებლებთან ერთად ჯაზის მოყვარულებს მას ვინძლობს. ამჯერად პატარა, მაგრამ შინაურულ სცენაზე ნინო ქათამაძე ჯგუფ ინსაიდთან ერთად გამოჩნდა. მადლობელი ვარ, რომ ერთი არიზველია და ასე მეგონა, რომ არის უშარიზველია და ასე მგონია, რომ მოკვდები ცოტახანში ერთად ვარიზველია. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით და ამ სახლში შევიყვანეთ და ისრო ყოველდღიურად გავიგზავნოთ რამდენიმე მუსიკა. რა თქმა უნდა, გვინდა რომ ეს განწყობა პირველ რიგში ჩვენ გავითავისოთ და მე შეუერთდეთ მუსიკის, მაგრამ თავი ჩემი მიზანი არის ის, რომ ეს სახლი, ეს პატარა კლუბი თავის პატარა სცენით არის ნამდვილი იმ გულის რითმის ნაწილი, რასაც ჩვენ ნამდვილი ნიუ-ორლეანის მუსიკა. ჩვენ გვინდა რომ ამ ქალაქში, ამ ქვეყანაში სულ დღესასწაულების დღეები იყოს, დღესასწაულების კვირეული და ჩვენც ძალიან გვიყვარს პატარა სივრცეში ყოფნა და ჩვენც აქ ვართ. პატარა სცენაზე შეუდარებელია, თუმცა ქათამაძისეული სიგიჟე ნარევი მელოდიური მუსიკის მოყვარულებს მომღერალი ჯგუფ ინსაიდთან ერთად 3 მარტს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გელოდებათ. ვისვის და ლუიზიანას შტატის ყველაზე ხმაურიანი ქალაქი ზაზა მარჯანიშვილს ყველაზე მეტად ენატრება. ხოდა არც არაფერს იშურებს იმისათვის, რომ პატარა ნიუ-ორლეანი თბილისის შუაგულში გააჩინოს. თბილისივით არ მიყვარს, მაგრამ ძალიან მიყვარს, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს იქ და რა ვიცი, მენატრება რა თქმა უნდა. საერთოდ მუსიკას მე უყურებ, როგორც
хроникул даавадебас ра ано чен ყველანი ვარ და ესე მუსიკით დაავადებული და მე მგონი განსხვავება ყველა მუსიკოში არის მე ვინახავს ტყუპები ერთნაირ ინსტრუმენტზე უკრავენ და ისინი არიან განსხვავებულები და ეხლა რა თქმა უნდა აქაური მუსიკოსები და იქაური მუსიკოსები განსხვავებულები არიან და მუსიკის თავარი ხიბლი ის არის რომ რაც შეიძლება განსხვავებული მუსიკოსები იყვნენ მსოფლიოში Тбилисури Мардигра 12 თებერვალს ზაზა მარჯანიშვილის საავტორო მუსიკის საპრემიერო კონცერტით დასრულდება. ასე რომ თუ ნიუ-ორლეანში ჯერ არ ყოფილ ხართ, შენს ხელიდან ნუ გაუშვებთ.